საქართველოს შესახებ და განსაკუთრებით საქართველოში პოლიტპატიმარი ჟურნალისტის შესახებ არ ყოფილა ესეთი მწვავე მოსმენები ევროპარლამენტში და პრაქტიკულად ევროპარლამენტის ყველა წევრი, ყველა ჯგუფის წარმომადგენელი ძალიან ძიმე დამოკიდებულებას გამოხატავს საქართველოში არაფორმალური მართველობის გამო იმ მედიის პრობლემების, პოლიტიკური მართლმადიდებლობის და სასამართლოს არარსებობის მიმართ, რომელიც ძირს უთხრის საქართველოს ევროპულ მომავალს. და ჩვენ ეს დავინახეთ ძალიან კაფიოდ, მაშინ როდესაც ყველა ჯგუფის წარმომადგენელი, მათ შორის იმ ჯგუფების წარმომადგენელი, რომლებსაც მიეკუთვნება ქართული ოცნება, ძალიან ძიმედ აკრიტიკებენ საქართველოში პოლიტიკურ მართლმადიდებლობას და განსაკუთრებით ნიკა გვარამიას დაპატიმრების შემდეგ არსებულ სიტუაციას და ასევე 5 ივლისს უმძიმეს მკვლელობას პირდაპირ იმ ორგანიზებული ჯგუფების ლექსო აღკარავაზე. შესაბამისად ასევე აუცილებლად ხაზე უნდა გაუსვათ იმაც, რომ ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები და ყველა პოლიტიკური ჯგუფი ხაზს უსვამს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეები რა თქმა უნდა იმსახურებენ ევროპულ ინტეგრაციას, იმსახურებენ ღია კარებს ევროპაში, მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მიმართ არის უმძიმესი დამოკიდებულება და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა ის ადამიანი ვიხილეთ, რომელსაც ქართული ოცნება ყველაზე უფრო მძიმე ენით ამკობს, მათ შორის ჩვენი პარტნიორები. ჩვენ გუშინ სცენაზე ტრიბუნასთან ვერ ვიხილეთ ვერც ერთი წარმომადგენელი ქართული ოცნების მიმართ ლოიალურად განწყობილი ევროპარლამენტარი, რომელიც დადებითად აფასებს საქართველოს როგორც ასე ვთქვათ საქართველოს ხელისუფლებას. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ერთი: საქართველოს ხელისუფლებას დარჩენილი აქვს სულ რამოდენიმე კვირა, ეს არის დაახლოებით 2 კვირაზე ცოტა მეტი, იცით რომ 24-ში იქნება საბოლოო გადაწყვეტილება, მაგრამ მანამდე ევროპის დედაქალაქებში იქნება გადაწყვეტილება მიღებული. მე როგორც იცით ჩვენ სულ რამოდენიმე ასე ვთქვათ დღის წინ დავბრუნდით ბრიუსელიდან, ასევე მე მქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა აღმოსავლეთ ევროპაში და ჩვენ საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ საქართველოს მოქალაქეების მიმართ დამოკიდებულება არის ისეთი, როგორც ჩვენ გსურს რომ იყოს, მათ შორის საქართველოს მოქალაქეები იმსახურებენ ევროპულ პერსპექტივას, მაგრამ საქართველოს ხელისუფლების მიერ დამოკიდებულება არის რეალურად ძალიან მძიმე. სულ ეს ორი კვირა ხელისუფლება უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ მათ რეალურად საქართველოს ევროპული პერსპექტივა არ მოკლან, არ ჩაკლან და ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გამოწვევა. ჩვენ ვიცით ყველაფერი უბრალოდ აი ამ მედიის ნაწილში ამ რეზოლუციაში ეს არ გამოვა. აი რა შეიძლება ველოდოთ ამ ნაწილზე და რამდენად დაცნობიერება, რომ მთავარი პრობლემა ეხა არის ქვეყანაში არაფორმალური მართლობა და სწორედ ამიტომ არის მედიასაც პრობლემები. ყველა გამოსვლელმა და ჩვენმა ძალიან ახლო პარტნიორმა ხაზი გაუსვა იმას, რომ საქართველოში არაფორმალური მართლობა ძირს უთხრის დემოკრატიას და საქართველოში არაფორმალური მართლობა არის უბრალოდ ყველაზე დიდი პრობლემა ევროპული ინტეგრაციისთვის. მათ შორის მედიის მიმართულებით, მათ შორის პოლიტიკური მართლმადიდებლობის მიმართულებით და რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის არაფორმალური მართლობა ახდენს ძალიან მძიმე გავლენას, უბრალოდ ესეთი სიტყვებით ისაუბრეს ჩვენმა პარტნიორებმა, საქართველოს პოლიტიკაზე, საქართველოს ეკონომიკაზე, საქართველოსში კანონის უზენაესობაზე. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენმა პარტნიორებმა იციან რა თქმა უნდა ყველაფერი, ჩვენს პარტნიორებს აქვს სრული ინფორმაცია საქართველოში არსებულ მდგომარეობაზე, მაგრამ ასევე მაგალითად ჩვენს პარტიასთან ასოცირებულმა ჩვენი პარტიის წარმომადგენლებმა, მე ევროპის სახალხო პარტიას ვამბობ, ღიას დაუჭირეს მხარი საქართველოსთვის ევროკანდიდატის სტატუსის მინიჭებას, მათ შორის ქალუტამ ხოტიგამ, რომელიც რეალურად არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამიზნე ქართული ოცნების, ბატონმა კუბილიუსმა, და ასევე ძალიან კრიტიკული იყო სწორედ ის ჯგუფი, რომელსაც მიეკუთვნება ქართული ოცნება. შესაბამისად, ეს ორი კვირა უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ საქართველომ არ დაკარგოს ევროინტეგრაციის შანსი. ეს ორი კვირა უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ განთავისუფლდეს ნიკა გვარამია და ამისთვის პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და მე მას მოუწოდებ ჩვენი მეგობრების სახელით, რა თქმა უნდა ყველა იმ ადამიანის სახელით, რომელიც არის
საქართველოს მოქალაქეთა სურს ევროინტეგრაცია, რომ 28-მდე მიიღოს პრეზიდენტმა გადაწყვეტილება. ასევე ეს მოკლე დრო, ამ მოკლე ვადაში საქართველოში ხელისუფლებამ უნდა გააცნობიეროს და გადადგას ნაბიჯები მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მიმართ გადაწყვეტილების დადგომაში და მიღებაში, რაც გულისხმობს სწორედ ადეკვატურად საერთაშორისო ექიმების ჩამოსვლას და ასევე მის გადაყვანაზე მსჯელობას სასამართლოს მიმართ, პოლიტიკური მართლმსაჯულების მიმართ. ეს ორი კვირა არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ საქართველოსთვის არ დაიხუროს ევროპის კარები და ჩვენ ერთ-ერთზე არ დავრჩეთ რუსეთთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზუსტად ამას შეეხებოდა გუშინძელი უპრეცედენტო დებატები, რომელიც თქვენი კოლეგების და თქვენს, ასე ვთქვათ, თქვენს და თქვენი კოლეგების გამო გამართა. ამ წუთას ვამბობ. ამ წუთას გავიგე, ხათი, აი ამ წუთას თქვი ბოლო ნაწილი ეგ იყო ზუსტად, რასაც საუბრობდი, რომ ქართულ ოცნებას აქვს სულ ორი კვირა იმისთვის, რომ გადადგას ნაბიჯები პოლიტიკური მართლმსაჯულების მიმართულებით და ეს პოლიტიკური მართლმსაჯულება, რა თქმა უნდა, საქართველოში უნდა აღიკვეთოს. პირველ რიგში ეს შეეხება ნიკა გვარამიას თავისუფლებას და ეს შეეხება, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის გადაყვანას მესამე ქვეყანაში, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი პოლიტიკური მართლმსაჯულების კუთხით. რა თქმა უნდა, ჩვენი ევროპელი პარტნიორების ყველაზე უფრო მაღალი შეშფოთების ხარისხი შეშფოთების საგანს წარმოადგენს პოლიტიკური მართლმსაჯულება და პირდაპირ ღიად ამბობენ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მისი გადარჩენა სიცოცხლის ჰუმანიტარული საკითხი და გადაყვანა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ევროინტეგრაციისთვის. ბრიფინგი მაქვს ფორმატზე გამიშვით, რომ რაღაცა ჩავოცოთ. ჩვენ ამ პროექტზე ჩვენი მოსაზრება არაერთხელ გაგვიჟღერებია, მათ შორის იმ დეპუტატებს, რომლებიც მუშაობდნენ ამ კანონპროექტზე. ეს არის კანონპროექტი, რომელიც კიდევ უფრო ფართო და დიდ ინსტრუმენტს აძლევს ხელისუფლებას იმისთვის, რომ რაც შეიძლება ეფექტურად განახორციელონ ფარული თვალთვალი და მიყურადება და რაც შეიძლება უფრო ჩაერიონ ციფრული მიმართულებით ადამიანის, ასე ვთქვათ, პირად ინფორმაციაში, რომელიც საჯაროდ შეიძლება შემდეგ გამოქვეყნდეს. ჩვენ ამაზე გვქონდა განცხადება არაერთხელ და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მიმართულებით პოლიტიკური ბერკეტებისთვის, თუნდაც სუსის მიერ გამოქვეყნებული, იცით, სუსის მიერ ფარული თვალთვალის და მიყურადების შემდეგ ეს ფაილები, რომელიც გამოქვეყნდა და ამ კუთხით არ არის ეფექტური გამოძიება, ესეც გახდა ერთ-ერთი კრიტიკის საგანი სწორედ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის და რა თქმა უნდა, საქართველოსი ხელისუფლების უზურპაცია და ზოგადად ამ არაფორმალური მართლობის პოლიტიკური წახნაგი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი კანონის უზენაესობის კუთხით ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლება შეეცდება ყველაფერს, რომ თქვენ ჟურნალისტები, პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები იყოთ მუდმივად მათი სამიზნე, ამას შეეხებოდა გუშინდელი დებატები. ეს არის ჯგუფები, რომლებიც წარმოადგენენ პროქსებს ქართული ოცნების, ანუ ქართული ოცნება მართავს ამ ჯგუფებს, როგორც ძალადობრივ ჯგუფებს და ჩვენ ყველა მოვისმინეთ ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარის განცხადება, რომელიც ღიად მოუწოდებდა მათ შორის კიდევ უფრო მეტი ძალადობისკენ, სწორედ იგივე ხათუნა სამედის და დავით ბერძენიშვილის წინააღმდეგ და მათზე თავდასხმა ჩვენ ვიხილეთ რამოდენიმე დღის წინ. ანუ ქართული ოცნება ახალისებს ძალადობას და რა თქმა უნდა იგი არ ჯდის ადამიანებს, რომლებიც მათი დავალებით ამ ძალადობას ჩადიან. გავიხსენოთ 5 ივლისი არც ერთი ორგანიზატორი და 5 ივლისი გახდა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი
თემა ჩვენი პარტნიორებისთვის გუშინდელ დებატებზე ევროპარლამენტში არც ერთი ორგანიზატორი 5 ივლისის დაკავებული არ არის, იმიტომ რომ ეს ყველა ადამიანი ძალადობრივი ორგანიზაციები წარმოადგენენ ცუტად პროქსებს ქართული ოცნების და აი ამ ადამიანებთან და ამ ორგანიზაციებთან კავშირით ქართული ოცნება ცდილობს კვებოს საკუთარი ძალაუფლება. ეს არის ყველაზე უფრო ძირგამომთხრელი სწორედ ასე ვთქვათ საქართველოს ევროპული მომავლისთვის. ძირითადად ეს იქნება კითხვები შეიარაღებულ ძალებში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, ნატოსთან მიმართებაში როგორ სრულდება ვალდებულებები, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია არ გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რა ვალდებულებები ეხლა შესასრულებელი ჩრდილოატლანტიკურ ალიანსთან მიმართებაში, საქართველო არის თუ არა ოფიციალურად ნატო სამიტზე მიპატიჟებული და რა წინადადებით უნდა ჩავიდეს საქართველო. ასევე შეკითხვა იქნება იმასთან დაკავშირებით, რომ შეიარაღებულ ძალებში სამწუხაროდ ჩნდება უფრო და უფრო მეტი ვაკანსია და ეს ვაკანსიები არ ივსება და რატომ ხდება ესე, რომ შეიარაღებულ ძალებში ყოველდღიურ ადამიანები და შესაბამისად რა წარმოდგენა აქვს საქართველოს თავდაცვის მინისტრს საქართველოს უსაფრთხოებაზე, განსაკუთრებით რუსეთის აგრესიის მხრიდან უკრაინა რუსეთის აგრესიის უკრაინაში ამ ფონზე. ამიტომ შესაბამისად ჩვენ გვექნება ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. მადლობა, მე რა უნდა ბრიფინგი ჩავატარო და უნდა წავიდე. არა, გეშლებათ. არასამართლიანი გეშლებათ, ჩვენ მიქცერი ეროპიპის წამოყვათ. არა, არა, მე გიშობ შეკითხვა, შეგიძლიათ თქვენს ასე ვთქვათ პროდიუსერებს გადასცეთ. ჩვენ მიქცერი ქალბატონი მარინა კალიურანდი, რომელიც ასევე წარმოადგენენ იმ ჯგუფებს, რომლებშიც არიან გაწევრიანებული ქართული ოცნება. მე მაინტერესებს, ესენი იპიპის წარმომადგენლები არიან თუ არა? არა. თქვენი განცხადება ის რომ ახლა ამ კონკრეტულ ვადაში ხომ მიხელ საკუთრის საკითხზე იყოს პრიორიტეტი, ეს არის? მე ეს არ მითქვას, მე ვთქვი შემდეგი, რომ საქართველოში პოლიტიკური მართლმსაჯულების აღკვეთა უნდა იყოს პრიორიტეტი. ეს ეხება ნიკა გვარამიას განთავისუფლებას და მოუწოდეს საქართველოს პრეზიდენტს და ასევე მიხეილ სააკაშვილის გადაყვანის საკითხის მოგვარებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პროცესებს რათაზიანებ, გუშინ მოვისმინეთ ევროპარლამენტი და მათ შორის თქვენზეც იყო ლაპარაკი, რომ თქვენ გარბევენ, ცემენ 5 ივლისს, თქვენი კოლეგა გარდაიცვალა და ამაზე არავინ არ დაიჯილა. მათ შორის თქვენზეც იყო ლაპარაკი, ამიტომ მე კარგი იქნება თუ ასე ვთქვათ თქვენი პროდიუსერი ამასაც გაითვალისწინებს, რომ ის დებატი, რომელიც შედგა, რაც არ უნდა დამოკიდებულება ჰქონდათ ოპოზიციის მიმართ, მათ შორის ესეთ არქებს, თქვენზე იყო ეს დებატები. კი ბატონო. ხო, არ ვიცი, გუშინ ჩამოვედი დილის 6 საათზე. რა? ნი, ეს რეზოლუცია. ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჰუმანიტარული კატასტროფა, რომელშიც არიან ჩვენი მოქალაქეები, ეს არ არის ახალი. რა თქმა უნდა, რეზოლუცია გაეროს და არაერთი უკვე ძალზულად მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ საქართველოს მოქალაქეების ეთნიკური წმენდა, მათ შორის ეთნიკურად ქართველების ეთნიკური წმენდა, ასევე ის ჰუმანიტარული კატასტროფა, რომელიც არის იგივე გალში, იგივე ახალგორში, ის ჰუმანიტარული კატასტროფა, რომელიც ექნება ჩვენს მოქალაქეებს, თუმცა კურნალობის მიღების მიზნით, ეს არის ძალიან ძიმე, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ რუსეთი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რუსეთის ფედერაცია არ ასრულებს არც ერთ შეთანხმებას, მათ შორის იმ შეთანხმების ნაწილს, რომელიც არის თუნდაც 2008 წლის სამხედრო აგრესიასთან მიმართებაში, ასევე ოკუპირებული ტერიტორიებზე ჰუმანიტარული კატასტროფის ერთ-ერთი უპირველესი მიზეზი ეს არის რუსეთის ფედერაცია. მადლობა.